კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დღის ამბებს TV პირველის გუნდთან ერთად ლუკა ხაჩიძე გიყვებათ. მეუფე იაკობი TV პირველთან ექსკლუზიურ ინტერვიუში ერთ-ერთ ბიზნესმენს ცემით ემუქრება. პატრიარქის ქორეპისკოპოსი ამბობს, რომ კონკრეტულმა ბიზნესმენმა პატრიარქს გადადგომა შესთავაზა და ახალი კანდიდატურაც დაუსახელა. ბოდბელ ეპისკოპოს პატრიარქისაგან სჭირდება ნება, რომ ეს ბიზნესმენი სცემოს. სკანდალურ ინტერვიუში მეუფე იაკობი ასევე ამბობს, რომ ხელისუფლებამ ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის რეალური ვერსია დამალა და არ თქვა, რომ მამალაძე ილია მეორის მკვლელობას ამზადებდა. გააკრიტიკა შინაგან საქმეთა მინისტრიც, მისთვის გახარია მოსკოვის კაცია. აკრიტიკებს მეუფე პეტრესაც და ამბობს, რომ ჭყონდიდის მიტროპოლიტი ეკლესიაში ავტორიტეტს არ წარმოადგენს. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ქორეპისკოპოსი მეუფე პეტრეს ვპირდება, რომ გასაკეთებელს გაუკეთებს, თუმცა არ აკონკრეტებს, რას გულისხმობს. ქორეპისკოპოსი ამბობს, რომ ბასილ მკალავიშვილი უფრო პატიოსანი კაცია, ვიდრე მეუფე პეტრე. რატომ შემოგთავაზეს მეუფეის სხვა ვერსია? თუ სინამდვილეში პატრიარქის კვლევა მზადდებოდა, მათ შორის ხომ საკმაოდ მაღალი რანგის პირები პირველივე დღესვე, მათ შორის პრემიერი გოგნებოდა, რომ უწმინდესზე იყო საუბარი, რომ შემდეგ შეცვალეს ტექსტი. ყოფილ პრემიერს ვესაუბრე, სხვა ძალოვნებთან ერთად ვესაუბრე მაგ თემაზე. არა მარტო გიორგი გახარია, ვახოც იქ იყო ვახტანგისა, რა ქვია, გომელაურიც. ხო და რო უთხარი იმას და მეუფეო რომელი იდიოტიო დაიჯერებს რომ შორინას ის უნდოდა თუ მოკლაო რა ხო იცი რას უნდოდა თუ თავიდან რაც იყო ის შემოგთავაზეს და მე შეცვალეს შეცვლის მიზეზი გეტყვით ერთლარიანი მოსამართლეები იყვნენ ერთლარიანი პროკურორები იყვნენ ჩემზეც ეხლა ხო ლარი გამომიწერა იმა რა ეს დაკვეთა თუ არ იყო ჩემზე ხო დაკვეთა თუ არ იყო ხო ცოტა ხნით ადრე იმან გოგა ხაინდრამა ხო ხუთი რამე დააბრალა იმას რა ქვია ეკა გიგაურს ხო იმაზე არაფერი არ იყო და ვიღაც რამიშვილზე რაღაცა ვთქვი და ჯერ გასარკვევია მართალვითი თუ ტყუილი ვთქვი ხო და ის არ არის რა საქართველოში არ არის ცილის წამებაზე მუხლე არ არის და 20000 თხოვდა რამიშვილი ხო ლარა შეუფასა იმა რა მაგრამ ლარს იმად გადავახტევინებ თვითონ რა მურუსიძეს და ჩინჩალაძეს რა მე არა ვარ ის კაცი ვიღაცას თავი დაუხარო რა მეუფე პეტრემ აბსოლუტურად იცის ის რაც ხდებოდა სასამართლოზე ვიზეც არ უნდა ყოფილიყო და ეს რამიშვილისგან მოდიოდა რა აი მაბეზღარა რო თქვი ხო ტყილა არ მეთქონს ხო აბსოლუტურად ყველაფერი იცოდა რაც ხდებოდა გაასაჯაროოს სახელმწიფომ გაასაჯაროოს რომ ისინი აი ჯგუფი ვინც იყო ხო რას ფიქრობდნენ მაგაზე რა მაგი შეიძლება მიყოფილიყო გაასაჯაროონ მაგი და მე ვილაპარაკოთ სახელმწიფოს თხოვოთ გაასაჯაროვონ მაგალითად გეტყვით რა ერთ-ერთი იმის გვარს არ გეტყვით მაგრამ ვინც იყო ერთ-ერთი მოწმე საქმეზე ნინო ჟურნალისტი ხო და რა ფუნქცია უნდა ქონოდა მეუფე პეტრეს ამეებიდან რა ოხანაშვილი რას იძახო და როგორც მაგი იქცევა ერთ რამეს გეტყვით რა ოჯახში გაზრდილი ადამიანი ვარ მე შეიძლება პირადად რაღაცა გავუკეთო ხო და ეხლა არ ვილაპარაკე გასაკეთებელს გავუკეთებ არ ვაპატიებ არავის ჩემი პატრიარქის ღირსების შელახვას მე რუსეთი არ მომწონს ძალიან არ მომწონს ჩემთან ერთადერთი ეპისკოპოსი ვარ ჩემთან რომ რუსებს არ ვაწერინებ ბოდბეში რომ ჩამოდიან ხო არ ვაყენებ წირვაზე მეუფე პეტრე თვითონ დაბრძანდებოდა ხოლმე რუსების იმაში რა და თვითონ არის ძალიან ახლოს რა კირილეს გარემოცვასთან ხო და ამიტომ ჩემთან საუბარი ხო გაუჭირდებათ არ ვაპატიებ არავის რა და კარგავს სასულიერო პირის წოდებას როგორც იქცევა თუ არ შეინანა ჩვენთვის არის როგორც აი ბასილ მკალავიშვილი უფრო პატიოსანი კაცია ვიდრე მაგი რა უკვე როგორც იქცევა ესა რა ვისი იდეა იყო რომ საზოგადოებისთვის სულ სხვაგვარად მოეწოდებინათ ინფორმაცია ამ ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმისთან დაკავშირებით ანუ შოთაძეს ვინ აიძულა რომ ვერსია შეეცვალა და სიმართლე აეთქვა საზოგადოებისთვის მე ვფიქრობ არის ერთი ადამიანი ბიზნესმენი რომელიც უწმესთან მე მიბრძანდა და მე ვთქვი ადრე რა იმასაც ვიტყვი მეთქი რომელი ბიზნესმენია
რომ დაისვენოთ თქვენ უწმინდესობა უთხრა რა. აი ის იქნებაო რა, თქვენ ვიქნებით და ის იქნებაო კონკრეტულ პიროვნებაზე უთხრა, ხო? და მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი ფულის გადახდილი აქვს და არავის არ ვაპატიებ მაგას. მაშინ რო ვიყავი კვირიკაშვილთან და იმათან, ხო? მაგი უთხარი რა, ზუსტად მაგი უთხარი, მეთქი არავის არ ვაპატიებ მაგას, მეთქი. უწმინდეს სანამ არ მუცემს იმას რა, ნუ ცემო ისა, მაგრად ვცემო. მთელი ერის წინაშე ცუდ დღეს ჩავაგდებ იმას. მარიხუანის კულტივაციის შესახებ კანონპროექტი როგორ გააწვევინეთ? მე თავიდანვე ხოთქი რომ გაიწვევინო რა, ხო გასავთ. 19-ში როცა მე დამიძახეს და მითხრეს, მაგი უთხარი რომ ეს და 20-ში უთხარი პატრიარქს რომ გაწვევითაც გაიწვევენ. ვისთან დაალაგეთ? ვისთან დაალაგეთ? არა, ღმერთმა დაალაგა თვითონ. არა, თქვენ ვისთან დაალაგეთ? ჩემთან დაალაგეს, მე არ დამილაგებია ჩემთან დაალაგეს. ვინ არის ის, ვინც გადაწყვეტილებას იღებდა? ის ვინც გადაწყვეტილებებს იღებს ალბათ რა. ეს კრებსითია თუ ერთი კაცია თუ 10 კაცია? არა, არ მერიდება, რატომ მერიდება რა? მე მითხრეს რომ მაგი მასა იქნებოდა, იმიტომ რომ მე ვუთხარი რომ მაგის ის არ ვიყავი რა, მომთმენდა რაღაცა. გახარიასთან მე არა მაქვს ნორმალური ურთიერთობა რა. და არ ვიცი მექნება თუ არ მექნება, ალბათ ვერც მექნება. თვითონ იცის უთხრეს რა, რის გამო არის მაგი რა, ჩემგან. არ არის ესეთი რაღაცა, ვიღაცას რაღაცა ვაპატიო რა, რაც აპატიებელი არ არის. გაგიბედათ კანონპროექტის. კანონპროექტზე არ გეუბნებით სხვა რამე რა თქმა უნდა, იცის თვითონ. კანონპროექტი ეს არაფერი არ არის იმასთან შედარებით, რას საპირებდა მე. ცუდ რამეს. ძალიან ცუდ რამეს და შეხებმაც რო გაუგონ ხო ხელმძღვანელობაც რო გაუგოს ალბათ მოიშორებენ გახარია ჩემთვის ხო არ არის ისე რა ჩვეულებრივი მოსკოვის ის არის კაცი ჩემთვის არ ვამპატიებელი რა არ ვაპატიებ აი რასაც აპირებდა არ ვაპატიებ რა აი ცუდ რამეს არ გაუკეთებ მაგრამ თუ რამე წინშლა ზემოთ დაიწყო ჩამოვაგდებ რა იმიდან ანუ როგორც არის მოლოდინები, ის პრემიერი ვერ გახდება ამ ქვეყნის? თვითონ შეხედოს გახდება თუ ვერ გახდება რა, ვერ გახდება. თუ მაგი გახდა, ხო, ეკლესიასთან მთავრობას დიდი პრობლემა ექნება რა. მაგას იქ არ გაუშვებ, სადაც უნდა წასვლა. სად უნდა? ზემოთ უნდა იმას რა. პრემიერობა უნდა. არ გაუშვებ მაგ იმაზე. იმიტომ რომ არ შეიძლება რა, მაგ მენტალიტეტის ადამიანი, მენტალობის ადამიანი ის იყოს. თან შს მინისტრი გამოდის და პლანზე რო ყვება, თვითონ უნდა შერწყვეს რა. პრემიერი წვებოდა მამუკა ბახტაძეც. ხო, მაგრამ შს მინისტრის ის იყო რა, ბახტაძე თუ ამბობდა თავისის არ იყო აზრი რა, ჩანდა რა. მამუკა სხვანაირი კაცია რა, მართლა სხვანაირი კაცია რა, ეხლა ნორმალური ადამიანია რა. ისაც ნორმალურია, გახარია, მაგრამ ქრისტიანობიდან ძალიან ისე ასტენილია. საბოლოოდ დაიმსხვრა მითი პატრიარქის წყემსი კეთილობის შესახებ. ციტატა ჭყონდიდის მიტროპოლიტს ეკუთვნის, რომელიც მან ლევან ჩხაიძის დღის ამბებში თქვა. ჭყონდიდის მიტროპოლიტ პეტრე ცაავას თქმით, ეს მითი 27 დეკემბერს გამართულ სინოდის სხდომაზე დაიმსხვრა. მეუფე პეტრე აცხადებს, რომ მას შემდეგ, რაც მამალაძის საქმეს სასამართლოს ყველა ინსტანცია განიხილავდა, სინოდს საქმის შემსწავლელი კომისია უნდა შეექმნა. ჭყონდიდის მიტროპოლიტის თქმით, ბოლო სხდომაზე დეკანოზის საკითხი სინოდის წევრებს საერთოდ არ განუხილავთ. კომისიის შექმნამდე არ მისულა საქმე, როგორც მე დავიწყე, წინასწარ მოვითხოვე, მაშინ როდესაც საუბრობდი ჯერ უკრაინის თემაზე და შემდეგ თქვი, რომ უკრაინის საკითხის გარდა მაგ ასევე აუცილებლად მიმაჩნია, რომ წინა სინოდზე იქნეს განხილული ჩვენი უდანაშაულო მღვდლის თემა და ციანიდის საქმე, მითხრეს რეპლიკებით, რომ როდესაც ამოიწურება საკითხი უკრაინის შესახებ, შემდეგ გადავალ სხვა საკითხებზე. სხვა საკითხებიც გაგრძელდა და ბოლოს როდესაც მივედი მიკროფონთან და დავიწყე საუბარი, ამინდა საჯაროდ ეს თქვა და იცოდეს ქართულმა საზოგადოებამ, რომ პატრიარქი წამოდგა
და შებრუნდა ღვთისმშობლის ხატისკენ, ანუ სინოდის დასრულების ლოცვა დააწყებია მის გვერდით მყოფ მღვდელმთავარს. რომელთაც მიმაჩნია, რომ ასევე დათული სამსახური გაუწიეს მას და მე დღეს სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ არსებული გაჩენილი ბზარი, რომელიც ჩემში არსებობდა გარკვეული პერიოდის და განსაკუთრებით ბოლო მოვლენების შემდეგ, გუშინ საბოლოოდ დაიმსხვრა მითი პატრიარქის ცხენსიკეთილობის შესახებ. ჩემთვის პირადად როგორც ჭყონდიდელი მიტროპოლიტისათვის დოლიძე და ჯანეზაშვილი პარლამენტს მოსამართლეების არჩევასთან დაკავშირებით საკანონმდებლო ცვლილებებისაკენ მოუწოდებენ. საბჭოს არამოსამართლე წევრები ამბობენ, რომ კანონმდებლობაში უნდა შევიდეს ცვლილებები, რომელთა მიხედვითაც საბჭომ უზენაესის მოსამართლეები სრული კონსენსუსით, ანუ ყველას მხარდაჭერით უნდა შეარჩიოს. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ორი არამოსამართლე წევრი პარლამენტის თავმჯდომარისა და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივნის შეხვედრას კლანის მიმართ კობახიძის მხარდაჭერა დაფასებს. ჩვენ გამარჯვებასთან მიმართებაში რეფორმა და საკანონმდებლო ცვლილება ამ მოთხოვნით მიმართავენ პარლამენტს იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრები. ნაზი ჯანეზაშვილი და ანა დოლიძე ამბობენ, რომ საჭიროა ცვლილებები, რომლებიც ერთის მხრივ პარლამენტს საშუალებას მისცემს ღირსეული მოსამართლეები აირჩიოს, მეორეს მხრივ კი უზრუნველყოფს იმ ფაქტს, რომ საბჭომ მოსამართლეთა კანდიდატურების საერთო კონსენსუსით შეარჩიოს. არამოსამართლე წევრები პარლამენტის თავმჯდომარისა და საბჭოს მდივნის შეხვედრასაც გამოეხმაურნენ და ირაკლი კობახიძე ჩინჩალაძის ეგრეთ წოდებული კლანის მხარდაჭერაში დაადანაშაულეს. საჭიროა საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც გამორიცხავს ჩინჩალაძის კლანის ინტერესებით გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობას და რომელიც საბოლოო ჯამში პარლამენტს მისცემს შანსს აირჩიოს მხოლოდ ღირსეული მოსამართლეები. იუსტიციის საბჭომ პარლამენტის წინაშე მხოლოდ ისეთი კანდიდატურები უნდა წარადგინოს, რომელთაც ექნებათ საბჭოს აბსოლუტურად ყველა წევრის მხარდაჭერა. ირაკლი კობახიძის მხრიდან მხოლოდ გიორგი მიქაუტაძესთან შეხვედრა, რომელმაც მოგეხსენებათ, რომ თავი დაისახელა იმ შავსიაში, რომელიც პარლამენტმა გააჩერა, სალსახად აღიქმება როგორც იმ ჯგუფის მხარდაჭერა, რომელიც ცდილობს, რომ საბოლოოდ ჩაიცემენტოს თავის სასამართლო ხელისუფლებაში. ბრალდებებს დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ ტევე პირველთან უპასუხა და მიქაუტაძესთან შეხვედრის დეტალები კიდევ ერთხელ გაიხსენა. კობახიძის განმარტებით საუბრის მთავარი თემა უზენაესის მოსამართლეების შერჩევის კრიტერიუმების განსაზღვრის აუცილებლობა იყო. რაზეც სწორედ ამ ორმა ინსტიტუციამ უნდა იმუშაოს. საკანონმდებლო ცვლილებების მოთხოვნას კი ასე გამოეხმაურა. თავარი არის, რომ გაიწეროს პროცედურა და კრიტერიუმები. ეს არის უმნიშვნელოვანესი, ასე ვთქვათ, ასპექტი იმისათვის, რომ ეს პროცესი წარიმართოს სწორად. გუშინ ჩვენ ზუსტად ამაზე ვისაუბრეთ, ჯერ გაიწერება პროცედურა, კრიტერიუმები და ამის შემდეგ იქნება წარმოდგენილი განახლებული სია. რა თქმა უნდა, ალბათობა არის მაღალი, სიის, ასე ვთქვათ, სხვაგვარი სახით წარმოდგენის. თავარია, რომ ეს პროცესი იყოს მაქსიმალურად გახსნილი, გამჭვირვალე. იუსტიციის საბჭოს წევრებს უპირისპირდება მესამე სექტორი. 10 გავლენიანმა არასამთავრობო ორგანიზაციამ განცხადება გაავრცელა და საბჭოს იმ წევრებს, რომლებმაც კლანური პრინციპით მიღებულ გადაწყვეტილებებს მხარი დაუჭირეს, გადადგომისკენ მოუწოდა. მესამე სექტორში თვლიან, რომ საბჭოს შემადგენლობა უნდა განახლდეს და არამოსამართლე წევრები პარლამენტმა მაღალი პოლიტიკური კონსენსუსით შეარჩიოს. ისინი, ისევ როგორც საბჭო, დღეს ვერ ასრულებს თავის მთავარ მოვალეობას, რაც აქვს კონსტიტუციით განსაზღვრული, რომ უზრუნველყოს, დაიცვას სასამართლოს დამოუკიდებლობა და პირიქით ეს ჯგუფი აფერხებს სასამართლოს განვითარებას ამ ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ მას უნდა დატოვონ თანამდებობა, საბჭო უნდა დაკომპლექტდეს ახლიდან. პარლამენტმა უკვე საბჭოს ფორმირების პროცესში უნდა გაითვალისწინოს მათი დანიშვნა მაღალი პოლიტიკური კონსენსუსით. იუსტიციის უმაღლეს საბჭოში დაპირისპირება მას შემდეგ გამწვავდა, რაც პარლამენტმა უზენაეს სასამართლოში უვადოდ გასამწესებელ მოსამართლეთა სია ჩააგდო. ამის შემდეგ კი საბჭომ ლევან მურუსიძეს სააპელაციოში უვადო მოსამართლედ დანიშნა. მისი დანიშვნის შესახებ უკმაყოფილებას არც იუსტიციის მინისტრი მალავს. მან სრულიად სწორად და მართალი ბრძანა, რომ არც მანამდე მომწონდა მისი მოსამართლეობა და მით უმეტეს არ მომწონს მისი გამუდმივება. მან ასევე მართალი ბრძანა, როდესაც თქვა, რომ ქართული კონსტიტუციური მოდელი გულისხმობს განსხვავებულ პრინციპს, ვიდრე ეს არის ევროპულ ქვეყნებში ზოგიერთ მათგანში. ჩვენთან იუსტიციის მინისტრი არ არის არავითარ კავშირში იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან, ეს არის დამოუკიდებელი კონსტიტუციური ორგანო.
უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა კანდიდატების სია ცნობილი რამდენიმე დღის წინ გახდა, თუმცა პარლამენტმა მათი განხილვა საგაზაფხულო სესიისთვის გადადო. მეორე დღეს საბჭოს მხრიდან ლევან მურუსიძის სააპელაციო სასამართლოში უვადო მოსამართლედ დანიშვნას არამოსამართლე წევრები ეგრეთ წოდებული კლანის ბოლო გაფართხალებას უწოდებენ. ლევან მურუსიძის უვადოდ დანიშვნა არის კლანის გაფართხალება ჩვენ გამარჯვებასთან მიმართებაში. რითი დასრულდება ღია დაპირისპირება ოცნების ძველ გვარდიასა და ახალგაზრდების გუნდს შორის. ეგრეთ წოდებული ახალგაზრდული ფრთის ლიდერი ირაკლი კობახიძეა. ის ამბობს, რომ გუნდი არის მყარი. აკრიტიკებს ეკა ბესელიას, რადგან მან ერთპიროვნულად იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის პირველ მოადგილედ გედევან ფოფხაძე დაასახელა. შემიძლია გითხრათ, რომ არის მყარი ქართული ოცნების გუნდი და ასე გაგრძელდება პროცესები და ამას საზოგადოება თავად იხილავს საკუთარი თვალით. ამ ეტაპზე უნდა შევიდეს ბიუროში განცხადება იმასთან დაკავშირებით, რაზეც უკვე გაკეთდა საჯარო განცხადება, ანუ საუბარია კომიტეტის თავმჯდომარის გადადგომაზე და ამის შემდეგ წარიმართება გუნდში პროცესები, რომლის საფუძველზეც უნებრია გამწესდება კომიტეტის ახალი ხელმძღვანელი და ასევე მისი პირველი მოადგილე. ჩემი მხრიდან არასწორი იქნება დღეს სახელების და გვარების დასახელება, გუნდში იქნება ამაზე მსჯელობა. არასწორი იყო, რა თქმა უნდა, ისიც, რომ ერთპიროვნულად მოხდა გედი ფოფხაძის დასახელება წინასხდომაზე. ავასახელე გედის კანდიდატურა და წინასხდომა გადაიდო, არ დასრულებულა. კენჭისყრით იცით თქვენ, რომ გადავდეს ხდომა და ეს ხდომა უნდა დასრულდეს. ვინც არ იცის, რას ნიშნავს ფასეულობებისთვის და მორალური სტანდარტებისთვის, რომ შეიძლება იოლად დათმო თანამდებობა და მათ რომ უკვირთ ასეთ გადაწყვეტილება, რატო შეიძლება მიიღო. ასეთი ადამიანებისაც მესმის, იმიტომ რომ არიან პოლიტიკაში ადამიანები, ვისაც ურჩევნია კომფორტი, თანამდებობა, რაღაც მორალური კრიტერიუმების დაცვას. კომიტეტში ვრჩები იქამდე, ვიდრე მშვიდად არ მექნება გული, რომ არ დაზიანდება საქმე, რასაც ვემსახურებოდი. თბილისის 71 საბავშვო ბაღის ზეიმზე პიროტექნიკა გამოიყენეს. ფაქტის ამსახველი ვიდეო მასალა კი სოციალურ ქსელში გავრცელდა. კადრებში ჩანს, რომ პიროტექნიკა იატაკზე არის განლაგებული. ბაგაბაღების მართვის სააგენტოში ამბობენ, რომ პიროტექნიკა ბაღში მშობელმა მიიტანა. დამწრობის ცენტრის ხელმძღვანელი კი ამბობს, რომ 26 დეკემბერს მათთან ერთ-ერთი ბაღიდან პიროტექნიკით დაშავებული მცირეწლოვანი შეიყვანეს. მისივე თქმით, ბავშვი მსუბუქად იყო დაშავებული და იმავე დღეს გაწერეს. 5 წლის ბავშვს ბარძაყი და ჰქონდა დამწვარი. ბაღში მომხდარ ინციდენტზე გამოძიება დაიწყო შინაგან საქმეთა სამინისტრომ. სახსაგანმანათლებლები ჩამოვართვით ადმინისტრაციას და დირექტორს. მშობელმა შეიტანა ეს პიროტექნიკა, ასევე ჩვენი მონიტორინგის გაყოფილება იკვლევს ამ ფაქტს, მიმდინარეობს მოკვლევა, შაბათს მოხდება მშობლებთან გასაუბრება. ამ კონკრეტულ ფაქტს ჩვენ გადავაგზავნით შინაგან საქმეთა სამინისტროში და აუცილებლად მოვახდენთ მკაცრ რეაგირებას, რადგანაც დარღვეული იქნა უსაფრთხოების ნორმები ჩვენ ბაღში. ადმინისტრაციის პასუხისმგებლობა არის თავისთავად და აქედან გამომდინარე პასუხისმგებლობა მათ ეკისრებათ. რუსთავი თბილისის მიმართულებით მგზავრობის ტარიფი 2 ლარი გახდა. რუსთავის მერი ამბობს, რომ თვითნებურად გაზრდილი ტარიფი არის სანებართვო პირობების დარღვევა. ირაკლი ტაბაღუას თქმით, კომპანიას უნდა წარედგინა დოკუმენტები, თუ რატომ ითხოვდა ტარიფის გაზრდას, თუმცა მერის განმარტებით ეს პროცესი ჯერ არ დასრულებულა. მერის თქმით, კომპანიის მიმართ შესაბამისი სანქციები გატარდება. კომპანია ინტერტრანსში კი განმარტავენ, რომ თვითმმართველობას დაახლოებით 2 თვის წინ მგზავრობის ფასის შესახებ სამხარაულის ექსპერტიზის მიერ მომზადებული დასკვნა წარუდგინეს. სადაც განმარტებული იყო თუ რატომ უნდა გაზრდილიყო ტარიფი და რატომ არ ფარავდა აღნიშნული ტარიფი სატრანსპორტო საშუალების ხარჯებსა და მძღოლების ხელფასებს. ჩვენ მივმართეთ კომპანიას ამ ფასწარმოქმასთან დაკავშირებით თუ რა დოკუმენტაცია უნდა წარმოედგინა, შექმნილიყო სამუშაო ჯგუფი, რომელიც რეალურად ასახავდა სურათ და არა ცალფრივად და ეს ტარიფის და არის თვითნებური, რომელიც არ ექვემდებარება მგზავრობის დროს თანხის გადახდას. ამაზე დილიდანვე სამსახურები გასულები არიან, ვისაც ევალება მონიტორინგი, აფიქსირებენ იმ ლოტებზე, სადაც უკანონოდ არის ფასი გაზრდილი და აუცილებლად გატარდება სანქციები. საწვავის მატება და პროდუქტის მატება, მეტი რა უნდა იყოს. როდიდან არის ეს გაძვირებული ტარიფი ძალაში? აი უკვე გაძვირებული ტარიფით დავდივართ. დღეიდან უკვე 2 ლარი დადიხარ? იქამდე რა გიყდა? ლარ ნახევარი. ყველაფერი ერთად მანქანის ხარჯები, საწვავის ისა და გამოდის რომ ვეღარ აუდივართ კეთებას, ვეღარ აუდის კომპანია თავს ვერ აბავს და ამიტომ გაძვირდა. რა, ჩაუჯექი არ თვითოდი, გამო ეხა შევხედე, ეხა გავიქე რა.
იყო და პრობლემები შექმნის მატერიალურს ალბათ, იმიტომ რომ ხშირად მიწევს ტრანსპორტი თუ მოძრაობა თბილისსა და რუსთავის შორის. სხვა გზა არ გვაქვს. ელემენტარულად უნდა გადავიხავოთ 2 ლარი ისე. გაძვრებით თუ რაღაც პირობები შეიქმნება, იმაგაც ეს დამატებითი სკამები აიღება, მაშინ დასაშვები იქნება კიდე, მაგრამ 2 ლარი ზედმეტი არის. კომპანიის გადაწყვეტილება დღეს რუსთავში მოქალაქეებმა გააპროტესტეს. მათ ძველი ტარიფის დაბრუნება და კომპანიისგან ნაკისრი ვალდებულებების შესრულება მოითხოვეს. აქციას რუსთავის საკრებულოს წევრი ამირან ჯანჯღავაც შეუერთდა. მისი თქმით, ადგილობრივი ხელისუფლება ყველა შესაძლო ბერკეტს გამოიყენებს. მათ შორის ამოქმედდება შესაბამისი სანქციები კომპანიის წინააღმდეგ. პირველი მოთხოვნა არის რომ დაუბრუნდეს ისე ვლარნახევარს. მეორე მოთხოვნა არის რომ კომპანიამ ელემენტარული ადამიანური პირობები მაინც შეგვიქმნა გადაადგილებისთვის და მესამე მოთხოვნა არის მძღოლებიც ჩვენიანები არიან რა თქმა უნდა და უმატებენ გადასახადს, ყოველდღიურ გადასახადს და ეს დაუწყლონ. მე პირად პასუხის გაუგებას ვანიჭებ ამ ყველაფერზე რუსთავის ადგილობრივ ხელისუფლებას, როგორც მე ასევე საკრებულოს, ვინაიდან გახსოვთ ალბათ რომ როდესაც დააპირეს ამ ადამიანებმა გაძვირება ტარიფის მათ მოაწყეს აქცია, სადაც მივიდა ირაკლი ტაბაღოა, შეხვდა მათ, ხოლო ამის შემდეგ გაძვირდა ტარიფი. აქედან გამომდინარე, ჩემი აზრით, კვალიფიკაცია არ ყოფნის ჩვენი ქალაქის მერს იმისა, რომ მართოს ქალაქი. როდესაც 2019 წლის ბიუჯეტის განხილვის პროცესში ჩვენ აღნიშნულ საკითხს კენჭით მხარეთ ჩვენ ხარი დაუჭრეთ დადგენილებას, რომლის თანახმადაც 2019 წლის განმავლობაში ფასმატება არ უნდა მომხდარიყო. შესაბამისად, ეს არის კომპანიის თვითნებური გადაწყვეტილება. ველამძღოლმა სალიარკა არის ძალიან ძვირი, მანქანები აკლია ბევრი, სულ გაჩერდება ეგ მარშრუტკები თუ არ იქნა ორივე. მორჩა, ანუ თქვენ მძღოლების გადაწყვეტილება იყო ეს? 1 იანვრიდან მეტროს მემანქანეებს ხელფასები 30%-ით, ხოლო მეტროს დანარჩენ თანამშრომლებს 15%-ით გაეზრდებათ. ინფორმაციას ამის შესახებ სოლიდარობის ქსელი ავრცელებს. მეტროს მემანქანეები ხელფასების მატებას რამდენიმე თვის განმავლობაში ითხოვდნენ, თუმცა სატრანსპორტო კომპანია აცხადებდა, რომ ამისთვის საკმარისი ბიუჯეტი არ ჰქონდათ. მერიაში კი ამბობდნენ, რომ ხელფასის მატებაზე მათ არასწორი მოთხოვნები ჰქონდათ. ერთობა 2013 განცხადებით ესაა დემოკრატიული პროფკავშირული სტრუქტურისა და ყოველგვარ საიდუმლო გარიგებებზე უარის თქმის დამსახურება. მათი თქმით, კოლექტიური ბრძოლა გაგრძელდება. როგორ ხვდებიან ახალ წელს ეგრეთ წოდებული საზღვრის პირას მცხოვრები მოქალაქეები? რა მოლოდინები აქვთ? გადაიჭრება თუ არა ის პრობლემები, რომელთა წინაშეც ისინი 2018 წელს იდგნენ? დღეს TV1-ის გადამღები ჯგუფი სოფელ ერგნეთში ჩავიდა. ალექსი მეგრელიშვილი მოგიყვებათ, როგორია ცხოვრება მავთულხლართებთან. ერგნეთი. სოფელი რუსულ მავთულხლართებთან. ცოლ-ქმარი ჩლაჩიძეები ახალ წელს ამჟამადაც მარტო ხვდებიან. მათი საარსებო წყარო პენსიაა. მთავრობის დახმარების იმედი არასდროს ჰქონიათ, თუმცა 80 წელს მიტანებული ცოლ-ქმარი ოპტიმიზმს არ კარგავს და უკეთესი წლის მოლოდინი აქვთ. გაჭირვების მიუხედავად ცდილობენ ახალ წელს გოზინაყით და მოკრძალებული სუფრით შეხვდნენ. ერვანდი და ზინა ჩლაჩიძეების თქმით, სოფელი მოსახლეობისგან თანდათან იცლება და მეზობლების გარეშე დარჩენას განიცდიან. გაჭირებით ვართ რაობით. პენსია გვაქვს ეგარი. წამალი ორთავეს გვინდა. ყოველდღე წნევის წამალი რო არ დავლიო დილით უზმოზე ის დღე დაკარგულია და შეიძლება წევან დამარტყას. როგორ ყოფნით მე ეს პენსია წამლებშიც და გამოკვებაშიც? გაჭირებით. როგორ უნდა მეყოს? სახს ვერ დავტოვებ უახარწლოთ. აქ უნდა შუქი უნდა ენთოს, ფეჩი უნდა ენთოს. მეზობელი რო შემოვა ან შეხვალ შენა, მეზობელთანა დელაპარაკები, გაერთობი. ის რამე სიტყვი, შენ რამე სიტყვი და ესე გავადროი. აბა მარტო კინა მე და ჩემი ქალი სახში ვხედავთ, შევცქერივართ ამ ტელევიზორს. ილოცამთ ახალ წელსა. მრავალს დაესწარით. ჯამრთელად ცენტრი, იმიტომ რომ დღეს ვიცით რომ გამყოფხასთან სოფელ ერგნეთში შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი იმყოფებოდა. სწორედ აქ შეაჯამა ქეთევან ციხელაშვილმა 2018 წელი. მან სოფელ ერგნეთში საახალწლო სოფელი გახსნა და მოსახლეობას სამომავლო გეგმებზე ესაუბრა.
ყველა სოფელი მართლმსაჯულების გასწვრივ არის სრულად გაზიფიცირებული 19 მილიონი ლარი დაიხარჯა ამაზე. აბსოლუტურად ყველა სტუდენტი წელსაც ფინანსდება უმაღლეს სასწავლებლებში, რომლებიც არიან იმ ოჯახებიდან, რომლებიც ცხოვრობენ აი ამ სოფლებში. ძალიან კონკრეტული სამშვიდობო ინიციატივებით, რომლებიც წელს წარმოვადგინეთ და ბოლო წლების განმავლობაში არის მართლაც უპრეცედენტო და ყველაზე მასშტაბური ინიციატივა ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ, მისი განხორციელებით ნაბიჯ შევძლოთ აი ამ ავტოფლატების დაშლა. მინისტრის ანგარიშის მიღმა მძიმე რეალობაა. ადგილობრივებს სოციალური პრობლემის გამო საახალწლო განწყობა არ აქვს და ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. ერგნეთელები ერთ-ერთი მთავარი პრობლემად სასმელი და სარწყავი წყლის გაუმართავობას ასახელებენ. ბავშვებს მინიმალური საახალწლო სურვილები აქვთ. ყველაფერი ძვირია, რაც საყიდელი გვაქვს. ჩვენსაც ფასი არაფერს არ აქვს. ძალიან დიდი გაჭირებაა სოფელში. ჰაერით ვარსებობთ ალბათ დღესდღეობით. არაფერი არ აკეთდება. ხალხზე უნდა იფიქრო, რა თქმა უნდა, ბავშვებზე. ცოდვები არიან აქ რო ცხოვრობენ. რავი, ჩვენთვის არაფერი არ არის. სარწყავი წყლები პრობლემა გვაქვს. დასალევი წყლის პრობლემა საგანგაშოთ არა გვაქვს, მაგრამ უფრო კარგად რომ საათობით გვაქვს წყალი. მე მინდა თოვლის პაპა მომტანოს პლასტელინი. სკოლის მაგიდა ტანსაცმელი. მე მინდა რომ დიდი თოჯინა მომიტანოს. ერთ-ერთ ერგნეთელს ეზოში ოკუპაციის მუზეუმი აქვს მოწყობილი. ეს სივრცე 2008 წლის ომში ნარჩენებს და ადამიანურ ისტორიებს ინახავს. აქ ხშირად მოდიან ახალგაზრდები და აგვისტოს ომში მებრძოლთა გმირულ ისტორიებს ისმენენ. რუსული აგრესიის წყალობით 260,000-ზე მეტი დევნილი 2019 წელს საკუთარ სახლში ვერ ხვდება. როდის გაიღება მათთვის ჩაკეტილი კარი ეს დიდ პოლიტიკაზეა დამოკიდებული. ელისი BBB მეჯლისზე წელს ბასტიბუბუ მაყურებლის წინაშე სცენაზე განსხვავებული ფორმატით გამოჩნდა. BBB სტუდიის ბავშვები და მათი მშობლები საახალწლო კონცერტზე ელისის სამყაროს გმირებად გადაიქცნენ. ღონისძიებაში ბასტისა და ბუბუსთან ერთად ძველი სახეები, ბაბილინა და გოგიჩაც გამოჩნდა. ასევე მონაწილეობდა ფერიების სკოლა, BBB აკადემიისა და ბასტიბუბუ სტუდიის ბავშვებიც. ჩემი როლი მე ძალიან მოწონს, რადგან რავი, ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟი ვარ მისტერ დრო და მევდროულად დრამზეც უკრავ. ჩემთვის სცენაზე გასვლა არის უდიდესი პასუხისმგებლობა და ჩემთვის ეს დიდი სიამოვნებაა. ჩემთვის ბასტებობა აი ყველაფერი, აი ბავშვობიდან აქ დავდივარ და აი მართლა ასე ვთქვათ სახლია ჩემი და ეხლა ცოტა სკინერვილობდი, მაგრამ მომეშვა. ეს არის ელისის მხიარული თავგადასავალი. ყველანი ერთად მოგზაურობთ ელისის სამყაროში, ბავშვებიც და უფროსებიც. ჩვენ ხო ვიყავით ოდესღაც ბავშვები, ასე რომ ეს ძალიან სახალისოა და ძალიან საინტერესოა. გაზეთი New York Times-ი ვრცელ სტატიას უძღვნის ქართველ მეცო-სოპრანოს ანიტა რაჭველიშვილს, რომელიც ამავე გაზეთმა მანამდე კლასიკური მუსიკის ერთ-ერთ საუკეთესო შემსრულებლად დაასახელა. 28 დეკემბრის ნომერში გამოქვეყნებულ სტატიაში ცნობილი მუსიკალური კრიტიკოსი ზაქარი ვულფი ეპითეტებს არიშურებს და წერს, რომ ქართველი მეცო-სოპრანო, რომელშიც შერწყმულია მომნუსხველი ვოკალურობა და ღრმა სინატიფე, ბოლო წლებში განსაცვიფრებელ სიმაღლეებს იპყრობს. სტატიაში მოყვანილია ასევე ცნობილი დირიჟორის რიკარდო მუტის სიტყვები, რომელიც რაჭველიშვილს აღმოჩენას უწოდებს. ჩიკაგოში მომავალი წლის ივლისში წარმოდგენილი იქნება ვერდის ოპერა აიდა, რომელშიც რაჭველიშვილი ამნერისის პარტიას შეასრულებს. რადაგიჯდება ტრადიციული საახალწლო სუფრის გაშლა. საახალწლო სუფრა შემწვარი გოჭის, ინდაურის, საცივის, ყველის ასორტის, ჩირის, ჩურჩხელისა თუ გოზინაყის გარეშე წარმოუდგენელია. ბაზრებში პროდუქტების ფართო არჩევანია, ფასები მაღალია, თუმცა ყველას აქვს სურვილი, რომ 31 დეკემბერს მათი სუფრა, რაც შეიძლება მრავალფეროვანი იყოს.
ინდაური 100 ლარი, გოჭი 80 ლარი, ნიგოზი 1 კილოგრამი 15-20 ლარი, ჩურჩხელა 10 ლარი. ასეთია იმ პროდუქტების ფასები, რომელიც საახალწლო სუფრის განუყოფელი ატრიბუტია. წინა საახალწლო სამზადისისთვის მოსახლეობის უმრავლესობა პროდუქტს ბაზარში ყიდულობს. გამყიდველები ამბობენ, რომ წელს პროდუქტებზე ფასები არ გაზრდილა, თუმცა მყიდველი მაინც ნაკლებია. ძალიან უჭირს ხალხს დღეს 3 ცალი ძლივს გავყიდეთ 70 ლარებში. ხალხს ფული არ აქვს და რა ვისაც აქვს მარკეტებში დადიან, აბა ბაზარში ვინ შემოვა ფულიანი ხალხი. 3 ცალი გავყიდე 70 ლარებში. ხარჯსაც ვერ ავფარავთ, რაც ვაჭამებ. წინა წელთან შედარებით არა. რატო თქვენი ასე? ხალხს ფული არ აქვს და მაგითო. არ იყიდებ 4 დღე ახალ გავათა ტოლამანდანი არ გაგვიყიდია. განაძვირად კი არ ყიდით, მაგრამ ვერ ყიდულობს. 80 გავეგი განაძვირი არ არის ძვირი. 5 ცალია და 10 ლარი და 1 ცალი 2 ლარი. ძალიან ცოტა. ძალიან ცოტა. ეხლა ეს არა ვიცი, აღარ არის ხალხში ფული და იმიტომ უჭირს ხალხს და მაგიტომ ჩურჩხელა კი არა, ჩურჩხელა დღესდღეობით არის უკვე ფუფუნება, მე თუ მკითხავ. ფასები იგივეა, მაგრამ მყიდველი იმდენად არა. არ არის ისეთი რა არის? უფულობა. ნიგუზის ფასფერი და ხარისხი განსაზღვრავს. ამ ფაქტორების გათვალისწინებით ის 15-დან 30 ლარამდე მერყეობს. საახალწლო სუფრის განუყოფელი ტკბილეული გოზინაყია. მის მოსამზადებლად კი აუცილებელი პროდუქტის თაფლის ფასი ბაზარში 20 ლარიდან იწყება. 2 ლარი ჭადისკვილი. თაფლიკის 20 ლარი კილო. საახალწლო სუფრის ერთ-ერთი მთავარი კერძი საცივია. მის მოსამზადებლად კი ინდაურია საჭირო, რომლის ფასით 70 ლარიდან 120 ლარამდე მერყეობს. ფულის დაზოგვის შემთხვევაში კი ქათამს აგრარულ ბაზარში 7 ლარადაც იყიდით. მუხრანის ქათამი კი კილოგრამი 7 ლარი. არ არის გაზრდილი, იმიტომ რომ უკვე 1-10 დღეა კიდე ცოტა მეტი ეს ფასია. ინდაური 100 ლარს ვაფასებთ ინდაურებს და ამას მეორეს 80-ს. წინა წელს უფრო უკეთესად იყიდებოდა. კი, ხალხს უჭირს ცხოვრება და ეგ არის ალბათ მიზეზი. ყველას უჭირს. სუფრის გასაწყობად საჭირო პროდუქტებიდან ბაზარში ყველაზე იაფად ვაშლი იყიდება. მოვაჭრეები განიცდიან ხილზე დავარდნილ ფასსა და გაუფასურებულ ლარს. მიუშვირე ჩემ ვაშლებს, კაცო, ფასები აწერია, იქიდან მიუშვირე. და ამ ფასში შარშან იყო ვაშლი? კიტრი ღირს სამნახევარი. თუნდაც კიტრი ზაფხულის ფასებია, პამიდორის 3 ლარი ზაფხულის ფასებია. დოლარის ფასი ჩავარდეს, დოლარის ფასი მინდა რომ ჩავარდეს, კიდე ყველაფერი ცეცხლის ფასია. ბაზარში გამრავლელი მყიდველის უმრავლესობამ საახალწლო სუფრის გასაწყობად პროდუქტთა ნახევარი დღეს ვერ შეიძინა. მათი თქმით ფასები გაზრდილია, ხელფასები კი დაბალი. ცარიელი მივდივარ, გოგონა, ცარიელი, აბსოლუტურად აი ვერაფერი ვერ ვიყიდეთ. ასეთი შემთხვევა პირველია. 20 ქათამს ყიდულობ ხოლმე, ვინახავ და ეხლა ერთიც ვერ ვიყიდე. ხელმისაწვდომი არაა, მაგრამ ეხლა ახალი წელია და ყველა მაქსიმალურად ცდილობს რომ რაღაც დღევანდე 1 დღისთვის მაინც შეიძინოს. რო არ მუშაობს, სოციალური რო არა გაქვს, რა უნდა იყოს მისაღები? ცოტა პრობლემატურია ყველაფერს ყიდვა. რატომ არის პრობლემატური? იმიტომ რომ პენსიონერი ვარ, რაღაც რა არის გასაკვირი ამაში. შემოსავალი მე იმდენი მაინც და მაინც არ მოგზა, იყო ყოველდღიური ყოველდღიურიდან გამომდინარე ცოტა გამიჭირდება. როგორ უნდა შევხვდეთ ყვითელი ტახის წელიწადს, იმისთვის რომ ფინანსური მდგომარეობა გაუმჯობესდეს. ასტროლოგი მიხეილ საგარელი მოსახლეობას რიტუალურ რჩევებს აძლევს და საახალწლო სუფრის მთავარ ატრიბუტებს კარნახობს. ტახს წინ დაუყაროთ პატარა რაოდენობით რკო, კარგი იქნება ჩირი სხვადასხვა სახით, ტრიუფელი და ძაღლს წინ დაუდოთ თუნდაც იყოს ბუტაფორული სახით დაუშვათ ძვალი. ამით ჩვენ პატვის მივაგებთ და მეტ კეთილგანწყობას დავებევ წლის განმავლობაში. 2 დღე ეს არის წელს 31 ეხლა ღამე და ასევე 5 თებერვალი აქ შევიკავოთ თავი ღურის ხორცის მიღებისგან. პატივიცეთ მას დანარჩენი ნებისმიერი დღე შეგიძლიათ გამოიყენოთ, როცა გავშლით მაგიდას თებშების ქვეშ დავდოთ 20 თეთრიანი ან 2 ლარიანი მონეტები, როგორც ასევე გამაძლიერებელი ეგრეგორისა ფინანსური კუთხით და როგორც კი დადგება 12 საათი იგივე ანთებულ სანთებს ჩაუთქვით. რა გინდათ რომ მოხდეს მომავალ წელს. მოვაჭრეებიც და მყიდველებიც უკეთეს მომავალზე ოცნებობენ. 2019 წლის მხიარულად შესახვედრად კი გარკვეულ დათმობებზეც მიდიან. ხალხს უჭირს და ჩვენ ვცდილობთ რომ ყველამ რამენაირად ახალი წელიწადი გაითენოს და გოგრა წაიღოს სახლში. საინფორმაციო გამოშვება ამით დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.